მეგობრებო, რადგან ახლა ვირუსების პერიოდია, მინდა შემოგთავაზოთ ერთი ძალიან საინტერესო და კარგი რჩევა, რომელიც თურმე დიდ ბრიტანეთში ძალიან არის მიღებული და რაც მთავარია, დროშია გამოსცილი. მანამდე კი მინდა გითხრათ, რომ არსებობენ პროდუქტები, რომლებიც გათბობის და გაცხელების შედეგად არ კარგავენ ენზიმებს და ფერმენტებს და მათ გრადობას. ხოლო ესენი თავისთავად ჩვენში იწვევენ უჯრედების განახლების პროცესებს. ანუ კი არ გვაძლევენ უბრალოდ ენერგიას, როგორც ნახშირწყლები, არამედ ახალ უჯრედებს წარმოქმნიან. ასიმილაცია ეწოდება ამას მეცნიერულად. ამ პროდუქტთა სია და ნუსხა მოგვცა ძირითადად მისცა კაცობრიობას ამერიკელმა მეცნიერმა, რომელმაც ლაბორატორიულად შეამოწმა ასეთი პროდუქტები, რომლებიც უძლებენ თერმულ დამუშავებას, ეს არის გახლავთ ნორმან უოკერი და ის გახდა სწორედ ნობელიანტი აი ამ მიღწევების გამო. ახლა რაზეც გვინდა საუბარი ძირითადად, ეს არის ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი და საყვარელი ვაშლი, რომელიც თურმე გათბობის შედეგად და გაცხელების შედეგად ბევრად უფრო სასარგებლოა, ვიდრე ომის სახით, როდესაც ვღებულობთ მას. და როდესაც ახლა ესეთი პერიოდია, რა თქმა უნდა, ჯობს რომ ან კომპოტის სახით მივიღოთ, ან შემწვარი სახით, ან თუნდაც ჩაიში, ნებისმიერი მწვანე იქნება თუ შავი, ჩავდოთ აი მანამდე, სანამ დავაყენებთ ჩაის, რომ კარგად გაცხელდეს და გამოყოს ის ნივთიერება, რომელიც აი სწორედ ვირუსების გამრავლებას უშლის ხელს და ეს გახლავთ კვერციტინი. აი ამ ნივთიერების წყალობით სწორედ აი ვაშლი არის უზომოდ სასარგებლო, აი სწორედ აი ახლა აი ამ პერიოდში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ, რადგან თურმე ალგორითმი აწესრიგებს და არეგულირებს აი ამ სიტუაციას, როდესაც თქვენ შეგიძლიათ იხილოთ ეს კონტენტი, ჩემიც და სხვისიც, როდესაც მოწონებულია და როდესაც გამოწერილია, ხოლო სხვა შემთხვევაში არ გამოდის თურმე ეს ამბავი და ასე რომ ჩვენი ორივე მაღურებლის და კონტენტის შემქმნელის ინტერესებშია, რომ ეს ასე მოხდეს. მინდა გესაუბროთ აი სწორედ ასეთი ცოცხალი პროდუქტების შესახებ და ძალიან ბევრ საინტერესო მასალაზე, რომელიც აგერ უკვე 40 წელიწადია არის ჩემს პრაქტიკაშიც, თეორიაშიც და მინდა რომ გაგიზიაროთ ეს ყველაფერი. ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ აბსოლუტურად ყველას. დიდი მადლობა. ნახვამდის.